მე მინდა თავდაპირველად მინდა რომ დღევანდელი ეთერი გამოვიყენოთ საკუთრივ ამ გადაწყვეტილების შინაარსზე საუბრეთ, იმაზე საუბრეთ, რაც წერია ამ დოკუმენტში, იმ აქცენტებით, რასაც იმ ფაქტების გამოყოფით, რასაც დაეფუძნა გადაწყვეტილება. და დავიწყოთ, შეიძლება ითქვას ბოლოდან, რა არის გადაწყვეტილება ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს საქმეზე მაჩალიკაშვილი და სხვები საქართველოს წინააღმდეგ. დიახ, ბატონო თამ. სარეზოლუციო ნაწილი მოკლედ რომ შევაჭრო არის ის რომ ნაწილობრივ დააკმაყოფილა განცხადებების მოთხოვნა იმ ნაწილში სადაც განცხადებები უთითებდნენ რომ სახელმწიფომ ვერ შეასრულა თემელან მაჩალიკაშვილის სიცოცხლის ხელყოფის საქმეზე ეფექტური გამოძიების ვალდებულება სრულად დააკმაყოფილა განცხადებლის მოთხოვნები ხოლო იმ ნაწილში სადაც საუბარი იყო სახელმწიფოს პირდაპირ პასუხისგებლობაზე თემურლანის სიკვდილში ამაზე ამ ნაწილში სტრასბურგის სასამართლომ არ დააკმაყოფილა განცხადებულის მოთხოვნები ეს არის მოკლე შეჯამება რა თქმა უნდა დეტალები არის მნიშვნელოვანი და რას ეფუძნება ეს გადაწყვეტილებები და ის და ასევე ჩემი შეკითხვა იქნება იმ ნაწილში სადაც არ დააკმაყოფილა სასამართლომ მომჩივანის პოზიცია ეს მოხდა იმის გამო რომ შეუძლებელი იყო თუ იმის გამო რომ რაღაცას ეფუძნებოდა. ნამდვილად ეს მოხდა იმის გამო რომ შეუძლებელი იყო გადაჭრით შეგვიძლია ვთქვათ ამას ამბობს სტრასბურგის სასამართლო. პირდაპირ აი აქ არის ზუსტად თქვა იუსტიციის სამინისტროს ინტერპრეტაციები თითქოს სტრასბურგის სასამართლომ გამორიცხა რაიმე კავშირი სახელმწიფოს ანუ გამორიცხა ის ვერსია რომელიც ეჭქვეშ აყენებდა ზალის გამოყენების პროპორციულობას. სინამდვილეში სტრასბურგის სასამართლომ გაკეთა ისეთ განცხადება, რომ საქმეში არის ორი ურთიერთსაპირისპირო ვერსია, ერთი სახელმწიფოს შემოთავაზებული, რომლის თანახმადაც თემირლანი წევდა შეიარაღებულ წინააღმდეგობას და სწორედ ამის გამო გახდა ზალის გამოყენება აუცილებელი. მეორე ვერსია, რომელიც განცხადებულის მიერ იყო განვითარებული, უკავშირდებოდა იმას რომ თემილანი ამ ეს ვერსია სახელმწიფოს ვერსია არ იყო საკმარისად დასაბუთებული და საქმეში იყო ის გარემოებები რომლებიც ეჭქვეშაყენებდა სახელმწიფოს ვერსიას გამომდინარე იქიდან რომ მტკიცებულებები თავიდანვე არასანდო იყო რაც იყო მთავარი მტკიცებულება საქმეში ეს იყო ხელყუმბარა და თავიდანვე არასანდო იყო და ამაზე თვითონ სტრასბურგის სასამართლომაც იმსჯელა ამ ხელყუმბარს იმსჯელა თუ სწორად გავიგე დარღვევებზე მტკიცებულებების შეგროვებისას თუ რაღაც როგორ კი ანუ აი გამოძიების ნაწილში იმსჯელა ამაზე თუმცა საბოლოოდ და ანუ ასევე სტრასბურგის სასამართლომ მიუთითა იმაზე არსებობდა ვერსია რომ შესაძლოა თემირლანს მობილური ჰქონდა იმ პერიოდში როდესაც გასროლა განხორციელდა და მობილურის წარმომავლობა ადგილმდებარეობა მასზე სისხლის კვალი არ ყოფილა გამოკვლეული ასევე ყურსასმენები რომელთაც შესაძლოა ისარგებლობდა ამ მომენტში ესეც არ ყოფილა გამოკვლეული ეს ყველაფერი გამოძიების ხარვეში არის მითითებული თუმცა ეს არის ის მნიშვნელოვანი გარემოებები რომლებიც განცხადებულების ვერსიის დამაჯერებლობისთვის იყო საჭირო თუმცა სწორედ გამოძიების ხარვეზების გამო ეს ვერსია გამოკვლეული საკმარისად არ ყოფილა სასამართლომაც მიუთითა რომ არ აქვს საკმარისი შესაძლებლობა რომ შეაფასოს ამ ვერსიებს შორის ურთიერთ საწინააღმდეგობა და ამიტომ იმის გამო რომ სახელმწიფოს ვერსია ზალის გამოყენების შესახებ არ არის სრულად დაუსაბუთებელი, ანუ თქვათ ეს ვერსია შესაძლოა აქვს რაღაც არსებობის საფუძველი, ასე ვთქვათ, დაახლოებით ესეთი ეს არის მოცემულობა, ამის გამო მაინც არსებით ანუ სიცოცხლის ხელყოფის დარღვევაზე გადაჭრით გაუჭირდა დასკვნის გაკეთება, ეს არის ძირითადი მოცემულობა. ეს საკითხი თემირლან მაჩალიკაშვილის სპეცოპერაციის დროს, ეგ ვთქვათ, საცხოვრებელ სახლში შესვლის დროს თემირლან მაჩალიკაშვილის როგორც
მდებარეობა თუ როგორ ვიცი როგორ დაურქვა პოზიცია, ასევე მისი მოქმედება და ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი მთლიანად ამ საქმისთვის და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ასევე იქნებოდა სტრასბურგის სასამართლოსთვისაც და ეს არის ის ნაწილი რომელიც კვლავაც რჩება ბუნდოვანი იმის გამო რაც არაერთხელ იყო მართლაც აღნიშნული ამ გადაწყვეტილებაში არაეფექტიანი არასათანადო გამოძიების გამო ასევე აღნიშნული იყო გამოძიების დამწყები უწყებაც თუ შეიძლება ამაზეც რომ ბრძანოთ პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას ხო იმ თავრობის ინტერპრეტაციებით სულ უპასუხებთ როგორ განასხვავებს არსებით დარღვევას და პროცედურულ დარღვევას მის ენაში სიცოცხლის უფლების ქვეშ მის ენაში იუსტიციის მინისტრის მოადგილე და ის თითქოს მანიპულირებს ენით და საუბრობს იმაზე რომ არსებობს ერთის მხრივ არსებითი დარღვევა რომელიც არ დაადგინა და თითქოს არსებითი დარღვევა არის მნიშვნელოვანი ვანი არსებითი მხარე საკითხის და პროცედურული მეორე ხარისხოვანი. რაც სრულიად არასწორი ინტერპრეტაცია, იმიტომ რომ სიცოცხლის უფლების ქვეშ, სწორედ ეს არსებითი მატერიალური მხარე და პროცედურული მხარე თანაბრად დაცული ძალიან მნიშვნელოვანი საფუძვლებია სახელმწიფო ვალდებულების და მათ შორის არსებობს ძალიან მჭიდრო კავშირი. და სწორედ ამ მჭიდრო კავშირზე არაერთხელ უთითებს ევროპული სასამართლოც, როცა ამბობს, რომ მან არსებითი დარღვევის დადგინა ვერ მოახდინა სწორედ გამოძიების ფუნდამენტური ხარვეზების გამო, რომელმაც მას საკმარისი მტკიცებულებები არ მისცა ამ საკითხზე შემდგომი განმარტებების გაკეთების. და საკითხს, რომელსაც რაღაც პროცედურულ დარღვევებს გამოძიების პირველ ფაზაში უწოდებს ბატონი ძამაშვილის სინამდვილეში, არსებითა და ძირეულ კრიტიკას წარმოადგენს მიმდინარე გამოძიების. აი უფრო ზუსტად კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, რა არის ეს ფუნდამენტური დარღვევები, რასაც სტრასბურგი უთითებს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ნაწილში ჩვენს კრიტიკას სრულად იზიარებს ევროპული სასამართლო. ხო, პირველი მან თქვა, რომ ამ საქმეზე დაირღვა დამოუკიდებლობის პრინციპი, გამოძიების დამოუკიდებლობის პრინციპი, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულება, მათ შორის ხელყუმბარა, ამოიღო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა, რომლის ბრალეულობის საკითხი გამოძიებას უნდა შეესწავლა. და ჩვენ ვიცით, რომ მათ არამხოლოდ ამოიღეს ეს მტკიცებულება, არამედ საბოლოოდ გაანადგურეს და ის დაგვიანებით რამდენიმე თვის შემდეგ გადასცეს პროკურატურას. ამან სტრასბურგის თქმით, რა თქმა უნდა, გავლენა მოახდინა გამოძიების მომავალზე და პროგრესზე. მეორე საკითხის ამბობს, რომ მნიშვნელოვანი საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა დაგვიანებით და განსაკუთრებულად უსვავს ხას სუსის ოფიცრების გამოკითხვებს. და ეს ამბობს, რომ რამდენიმე კვირის შემდეგ ჩატარდა, როცა მათ შეეძლოთ საკუთარი ჩვენებების შეთანხმება და სინქრონიზება და ბუნებრივია მაშინ, როდესაც ეს სწორედ ეს ადამიანები იყვნენ ერთადერთი მხილველები ამ მომხდარის, რეალურად ამ ჩვენებებმა ასევე ფასი დაკარგა, ხო, გარკვეულწილად. ეს ჩვენი შეფასება არა და სტრასბურგის, თუმცა ის ამ დაგვიანებას და სინქრონიზების საკითხს ხას უსვავს. და ხარვეზად ახახელებს. და ხარვეზად მიიჩნევს. Defective. მეს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, რომ როცა ის ამაწმებს სპეცოპერაციის დაგეგმას, ის ამბობს, რომ სუს არ წარმოუდგენია სპეცოპერაციის დაგეგმასა და კონტროლსთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი პროტოკოლები და ანგარიშები, არც გამოძიებისთვის და არც ჩვენთვის. ის ხაზგასმით ამბობს, რომ თავრობა მას ამგვარი დოკუმენტები არ წარმოუდგინა, რამაც ამ ნაწილში ეფექტიანი გამოძიების შესაძლებლობები შემცირა და ამის გამო ამ ნაწილში გამოძიება ზედაპირული იყო. ასევე სტრასბურგი საუბრობს, როგორც თაკომ აღნიშნა, ხო, ტელეფონისა და ყურსასმენების ადგილმდებარეობის და სისხლის კვალის დადგენის პრობლემაზე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ხო, სწორედ წინააღმდეგობის არ გაწევის ვერსიაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს და რომლის რწმენაც ჩვენ გვაქვს და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტი უკავშირდება დაძრავის სტატუსის არარსებობას. ამან ჩვენ საქმის მასალებზე წვდომაში ბოლომდე ხელი არ შეგუშალა, თუმცა ნაწილობრივ განსაკუთრებულად საიდუმლო მასალებზე წვდომაში ხელი შეგუშალა და ამასზე საუბრობს სტრასბურგიც. თუმცა აქვე ის ამბობს, რომ სწორედ ამ სტატუსის არარსებობამ მოუსპა მაჩალიკაშვილების ოჯახს გამოძიების შეწყვეტის გადაწყვეტილების გასაჩერების შესაძლებლობა. და შესაბამისად სამართლებრივი პასუხი მართსაჯულების შიგნით აი ამ კითხვებს დაეჭვებს, რომელიც საქმის გარშემო არსებობს, პასუხი არ გაეცა. რამაც საბოლოოდ მოუსპო შესაძლებლობა სტრასბურგს, ხო, არსებით ნაწილზე გადაწყვეტილება მიეღო.
ეხა ჩვენ გვაქვს კრიტიკა ამ ნაწილში სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების და როცა ვამბობთ რომ გვაქვს კრიტიკა ამას იყენებს ოცნების ხელისუფლების ქართული ოცნების ხელისუფლების პროპაგანდა რომ თითქოს აი ეს არის დასტური იმისა რომ ეს გადაწყვეტილება რაღაც უფლების აღდგენას არ აძლევს მაჩელიკაშვილების ოჯახს რაც რა თქმა უნდა არასწორია იმიტომ რომ ჩვენ არასდროს არ მიმართავთ კონტრპროპაგანდას და არასდროს არ ვამახიჯებთ ფაქტებს და კრიტიკის ათ უკმაყოფილების გამოხატვა ნამდვილად თავისუფლად შეგვიძლია და ყოველთვის ამას ვაკეთებთ და რა თქმა უნდა საერთაშორისო სასამართლოების კრიტიკა ძალიან ნორმალურია ნებისმიერ ქვეყანაში ამით არის დაკავებული აკადემიაც. კი ბატონო, საერთოდ მსჯელობა განსჯა ყველაფერი ნორმალურია. ამიტომ რატო უნდა ქართულოცნებას და მის რაღაც ინსტრუმენტებს, საინფორმაციო ინსტრუმენტებს რო ისევ ამ პოლარიზებულ რიტორიკაში და ანტაგონიში ჩაგვთრიოს ჩვენ არ გვესწრო რომ ჩვენ ამ სტრატეგიას არასდროს არ მიმართავთ ჩვენს მუშაობაში. ხო, მაგრამ ეხა მთავარი უკმაყოფილება რაზე გვაქვს, ხო? ჩვენ ვამტკიცებდით რომ ამ საქმეში სასამართლოს მტკიცების ტვირთი სახელმწიფოს უნდა დაეკისრებინა და შესაბამისად სწორედ სახელმწიფოს უნდა მტკიცებინა რომ წინააღმდეგობის გაწევას ჰქონდა ადგილი შესაბამისი უტყუარი მტკიცებულებებით და ეჭვებით ხო ამ შემთხვევაში გამცხადებლის სასარგებლოდ უნდა გადაწყვეტილიყო მაგრამ სასამართლომ თქვა რომ ის ვერ ჩათვლის რომ თემერლანის ოთახში აი ეს კონტექსტი ხო ეს სიტუაცია ფაქტობრივი კონტროლის მდგომარეობას უტოლდებოდა როგორც მაგალითად ის ამას თვლის როცა ადამიანი დაკავებული ყავს პოლიციასთან საპატიმრო დაცებულებაში იმყოფება როცა იმ სიტუაციაზე და კონკრეტულად იმ ადამიანის მოქმედებაზე სრულად აქვს კონტროლი ხო შესაბამის სახელმწიფო ორგანოებს ამას ვერ ჩათვლის იმიტომ რომ წეგან როგორც საკომ თქვა ვარაუდი ხო რაღაც ალბათობა რომ წინამდებობის წევის სიტუაცია შეიძლება და ყოფილიყო გარკვეულწილად გონივრულია ხო ანუ მან სრულად არ გამორიცხა ამგვარი მოლოდინი რომელიც სულ შეიძლება ქონდა სპეციალური ოპერაციის დაგეგმვის დროს და ამიტომ ეს ასე დაადგინა თუმცა ჩვენ ვამბობთ მაგრამ წერს რომ არასაკმარისი არასათანადო გამოძიების არასაკმარისი მტკიცებულების გამო მე ვერ ვადგენ რომ ეს იყო ესე ვთქვათ სახელმწიფოს უპასუხისგებლობის გამო ანუ რეალურად როცა ის ამბობს რომ მან შეიძლება გაიზიაროს ხო სუსის მოლოდინი რომ წინამდებობა შეიძლება ქონოდა ადგილი ის იმას კი არ მას სტრაგბურგის სასამართლომ წინამდებობის ფაქტი კი არ დაადასტურა და მიიჩნია რომ ეს დასტურდება უბრალოდ ეს მოლოდინი რომ შეიძლება და ქონოდა ეს ვერსია გამაძერებელია ამას ამბობს ხო მიიღო ხო და სწორედ ამის გამო მან მტკიცების ტვირთი თანაბრად გადაანაწილა შეგვიძლია ვთქვა ხო და არ გადაიტანა სახელმწიფოზე ამ ნაწილს ჩვენ ვედავებით სტრასბურგს და როგორც თქვით დიდ პალატაში გასჩერებას ვაპირებთ ორი ძირითადი არგუმენტით, მეტად რომ წინააღმდეგობის ვერსიის წინააღმდეგობის მოლოდინის ასეთი დაჯერება, ასე ვთქვათ, სტრასბურგის მხრიდან ხდება ორი არგუმენტით. ერთი ეს არის ზოგადი კავშირი ამ საქმის 20 ნოემბრის ამბებზე და ჩვენ ამ სარჩელში ვამტკიცებდით, რომ ეს კავშირი არ დასტურდება სპეცოპერაცია დაიგეგმა ორი თვის შემდეგ ამ მოვლენებიდან და სუსი და პირველ რიგში რომ ეს არ იყო კონტერორისტული ღონისძიება, სუს ჰქონდა რამდენიმე ხანი დრო ეს არ იყო დაჩქარებული ტერორისტული აქტის აღსაკვეთა დაგეგმილი სპეცოპერაცია, ხო ამიტომაც სუსი ვალდებული იყო უფრო ზუსტად კონკრეტულად გაეზომა შესაძლებელი რისკები, მათ შორის წინააღმდეგობის შანსები და უფრო მეტი მტკიცებულებები უნდა ყოფილიყო ამაზე და მეორე ერთი დეტალი იყო იქ თუ სწორად მახსოვს რომ როცა მითუმეტეს ასეთი მოლოდინი გაქვს ანუ სუსის ვერსიას რომ მივყვეთ იქ თუ არ ვწდები არ იყო მაგალითად სასტრაფო დახმარების ამაზეც ტექნიკა უთითებს სტრასბურგის სასამართლო და ნუ მეორე ეს არის ხელყუმბარა და მასე აღჩენილი შეიძლება და დაჭიროებოდა ნებისმიერ ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც როცა გეგმავს და მეორე არგუმენტი ეს არის ხელყუმბარის და სისხლის კვალი რომელზეც თვითონ სტრასბურგის სასამართლო ამ ფორმით მოპოვებულ მტკიცებულებას სადავეს ხდის გამოძიების დამოუკიდებლობის ნაცვლად რითაც თავისთავად ეწინააღმდეგება სადღაც როცა აი ამ ფაქტზე უთითებს ხო არ იყო ადვილი გასაგები ხო რომ იყო და კითხულობ. ხო, ამიტომ სპეცოპერაციის დროს წინააღმდეგობის გამართლება ის რომ ეს დადასტურებულად მიიჩნია, ჩვენ ამას ნამდვილად ვერ ვთქვით, მას უბრალოდ ამ მოლოდინს უშვებს და ამის გამო მტკიცების ტვირთს სახელმწიფოს არაკისრებს. მხოლოდ მტკიცების ტვირთის საკითხის ამგვარი დაყენებისთვის და გადანაწილებისთვის ჭირდება მას ამგვარი მოლოდინების გათვალისწინება საკითხის მსჯელობის დროს. თუმცა როგორც გითხარით, საბოლოოდ სწორედ იმის გამო რომ ამ საქმეზე ეფექტი
ხორციანი გამოძიება არ ჩატარდა სტრასბურგმა თქვა რომ მე მით უფრო რომ მეოთხე ინსტანციის სასამართლო არ ვარ და ამტკიცებულებებს ჩემით არ მოვიპოვებ და ვაფასებ მიჭირს ამ კონფლიქტურ ვერსიებს შორის გადაწყვეტილების მიღება და ამიტომაც არ ვადგენ თუმცა როგორც თქვით ძალიან სამწუხაროა რომ ამ ინტერპრეტაციებს მართავს იუსტიციის სამინისტრო რომელიც სახელმწიფოს უნდა წარმოადგენს თავრობის ევროპულ სასამართლოში და წარმოადგენს რომელიც ანგარიშვალდებული იქნება მინისტრთა კომიტეტის წინაშე ამ გადაწყვეტილების აღსრულებაზე და სწორედ მაშინ როდესაც მათ მოუწევს ამ გადაწყვეტილების უბრალოდ საქმის ხალახალი გახსნა და გამოძიების ხალახალი დაწყება სწორედ ზამაშვილის უწყებამ უნდა წარმოადგინოს თავრობის პოზიციები მინისტრთა კომიტეტის წინაშე და მე ნამდვილად მოველოდი მათ მხრიდან უფრო მეტ პროფესიონალის უფრო მეტ შინაარზე ორიენტირებულობას და საქმიანობას იმიტომ რომ მაგალითად იგივე იმ ჩანარჩი ბატონმა ძამაშულმა არც კითხვა რომ ეს გადაწყვეტილება სინამდვილეში ხალხალ გამოძიებას მოიტანს რომელმაც უნდა შეაფასოს სწორედ ახლიდან სპეცოპერაციის დაგეგმვის მარცხომიერების და ლეტალური ძალის გამოყენების მარცხომიერების საკითხი. სმენელს მინც ახლა შემოგვიერთით გეტყვით რომ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენთ და ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას. ახლა რადიო პალიტრის ეთერში არის რეკლამის დრო. რამდენიმე წუთით დაგტოვებთ რადიო ეთერში და უბრუნდებით სულ მალე უწყვეტად ვაგრძელებთ Facebook-სა და YouTube-ზე ჩვენს გადაცემას და გავაგრძელებ მოდით მაყურებლის ესეთი კომენტარი შეკითხვა მოკლედ რაც არის. მოგესალმებით ქალბატონებო, დარწმუნებული ვარ რომ ზუსტად იცით პოლიციის კანონი სპეცრაზმელი როგორ უნდა მოიქცეს ეჭმიტანილის მით უმეტეს ტერორისტული ჯგუფის წევრის აყვანის დროს, ამიტომ ეს თქვენი ფანტაზიები დატოვეთ ეთერის გარეთ და საზოგადოებას აუხსენით, რატომ მიიღეთ უარი სტრასბურგიდან. მას ვაკეთებთ მგონი და ვცდილობთ ხო ჩემი მე მომმართავს შეცდომაში შეყავთ საზოგადოებაო სტრასბურგი არასამთავრობოების მიერ მითითებაზე რომ გამოძიების პირობებში მოხდა არაჯეროვანი გამოძიება მათზე დაყრდნობით იძლევა სტრასბურგი პასუხს რომ თქვენ რადგან თქვენ ამბობთ რომ არაჯეროვანი გამოძიება მოხდა ამიტომ იყენებს მაგ სიტყვას არა თავად წერო რას ნიშნავს არ ვიცი ხო რაღაც წარმოდგენა აქვს სასამართლოზე როგორც ჩანს ჩვენს მაყურებელს იმაზე უფრო დაკნინებული ვიდრე არის სასამართლო რომ ტერორიზმის ამბავს მინდა ხაზი კი ბატონო აუცილებლად ხო ამიტომ კითხულობ რომ ამბობს რომ ეს იყო ტერორიზმის კონტექსტის მქონე საქმე ასე ვთქვათ თუმცა სასამართლო ამბობს რომ ეს არ იყო ტერორისტული აქტის აღსაკვეთად ჩატარებული ღონისძიება და მაშინ როდესაც ვთქვათ აი იგივე საერთაშორისო სამართლის რაც ნორმებს მოიხმობს ხა სხვა კონვენციებს და ასე შემდეგ ის ტერორიზმის ტერორისტთან ბრძოლის ასეთ ტრადიციული იურისპრუდენცია საერთოდ არ მოიხმობს. და ეროვნულ დონეზე სულ არასდროს არ უთქვამს, რომ ეს კონტერორისტული ღონისძიება იყო, ეს იყო დაკავების ღონისძიება. შესაბამისად, ამ საქმეში ჩვენ სტანდარტულად დაკავების სისხლის სამართლებრივი, ასე ვთქვათ, კანონმდებლობა უნდა გამოგვეყენებინა და სახელმწიფოც ამაზე უთითებს. მეორე მხრივ, როცა ეს დაკავშირება ხდება თემილანის ამ შევახსენებ მაყურებელს, რომ ამ საქმეში ზე გამოძება მიმდინარეობდა თემილანის მიმართაც ტერორიზმის მხარდაჭერის ნაწილში თუმცა აქ ოჯახი ძალიან ედავება სახელმწიფოს მიერ წარმოადგენილ არაერთ ინფორმაციას ხო იმიტომ რომ აქ საუბარია იმაზე რომ და გამოძებაც არ ამბობს რომ თემილან მაჩალიკაშვილს ჩატაევს თან პირდაპირი კავშირი ჰქონდა და ეს ვერ დადასტურდება არ დასტურდება ნიშნულოვანი რაღაცა თანხების ჩატავისგან გადმორიცხვის ფაქტები ეს ამ საქმის მიღმა ეს ამ საქმის მიღმა მაგრამ საბოლოოდ აი ეს ძალიან კონტექსტისთვის ამატებთ ანუ ნათელი რომ იყოს აუდიტორისთვის ხო კი კი ეს სასამართლოს არ შეოფასებია არანაირად ხო იმიტომ რომ საბოლოოდ გამოძიება შეწყდა თემილანის ბრალდებული სტატუსიც არ მისცა პროკურატურამ და საბოლოოდ რაღაც სამართლებრივი პროცედურით ხო ოჯახმა თავის დაცვა სახელმწიფოს წინაშე ვერ შეძლო და ასე თქვა ცალკარში სუსი და სხვა საინფორმაციო არხებით ხელისუფლება ავრცელებდა თემილანის მადესკრედიტირებელ ინფორმაციას ფრაგმენტებს
თუმცა საბოლოოდ მათ 2020 წლის იანვარში მათ თემლანის ნაწილში მის წინააღმდეგ სალასის სამართლის საქმეც დახურეს და როცა ჩვენ საქმის მასალებს გავეცანით აქ ძირეული მტკიცებულებები რომელიც მიანიშნებდა იმაზე რომ თემლანი მაჩალიკაშვილი ცნობდა ჩატაევს მისგან გარკვეულ ფინანსურ მხარდაჭერას იღებდა ან საბოლოოდ იცოდა ისპირები ვინ იყვნენ ხო ვინც ჩატაევს ეხმარებოდნენ რომლებიც ორი წელი საქართველოში იყვნენ და ბანკის ხეობაში ზაფხულს ატარებდნენ და მთელი ხეობა იცნობდა სხვა სახელები და გვარებით როგორც თემლან მაჩალიკაშვილი როგორც თავის მისი ოჯახი ამტკიცებს ნუ ცალკე საკითხი. ამიტომაც ამ ადამიანის ასეთ ხელდასმა, ხო მაშინ როდესაც ჩვენ ნახეთ, რომ სამართლებრივი პროცედურა ამ საქმეს არ მოყვა და რა ტიპის საინფორმაციო კამპანია ქონდა ხელისუფლებას, ხო და რა ტიპის ასეთ პროპაგანდისტული არაღებს მიმართავდა ამ ნაწილში. და სწორედ იმისა, რომ აი ნამდვილად ხო სახელმწიფოს რომ ეღიარებინა და ჯეროვანი სამართლებრივი პასუხი ქონოდა ამ საქმეზე, დარწმუნებული ვარ, რომ სრულიად სხვა რეალობა გვექნებოდა. უფრო დიდი პრობლემა ხელისუფლება მაშინ შექმნა, როცა ამ საქმეზე ფაქტიურად ესაქმე გაწირა ეფექტიანი და სამართლიანი გამოძიებისთვის და როცა ნასლოდ იმისა რომ ოჯახის წინაშე პასუხისგებლიანი პოზიციები ქონოდა, სწორედ აი ეს ვერსიები შექმნა, რომელიც დღეს საზოგადოების ნაწილში ამ ტიპის ეჭვებს აჩენს. თამთა მიქელაძე, თამარ სამხარაძე არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები სოციალური სამართლიანობის ცენტრიდან, რომელიც უწევდა ესე შემიძლია ვთქვა ხო საადვოკატო წარმომადგენლობას. ხო, წარმომადგენლობას მაჩალიკაშვილების ოჯახს თუ კონკრეტულად. ეროვნულ დონეზეც და საერთაშორისო სამართლებში. და ანუ პირადად ბატონ მალხას თუ ოჯახს ოჯახია ხო მთლიანად. და ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გუშინდელ გადაწყვეტილებაზე. ზარი გვაქვს ეთერში, დაუბრუნდით რადიო პალიტრის ეთერში ასევე და ამიტომ შეგახსენეთ ჩვენი სტუმრებიც სწორედ. ჩვენ გვაქვს ერთი ზარი, უკვე 2988-327-ია საეთერო ნომერი, სხვებს თუ გსურთ შეკითხვის დასმა ან მოსაზრების გამოთქმა, თქვენ ეთერში ხართ, დილა მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა. გესმით ჩემი ხმა? მე მესმის, თქვენ აი მეც მესმის, კი, ბრძანეთ. პირველ რიგში მოგილოცავთ ყველაფერს ერთად. მინდა თქვა ერთი რამ, ჩვენაირი ახალგაზრდა დემოკრატიებისთვის. განსაკუთრებით საბჭოთა ტრადიციების ესე სპექტაკლურებისთვის ეს აღიარება, რასაც საუბრობენ ჩვენი მეგობრები, ნუ სამწუხაროდ ცოტა ზედმეტი ფუფუნება იქნებოდა სამწუხაროდ, მაგრამ ჩემი კითხვა იქნება ესეთი: ბაჩალიკაშვილის кейსი თავიდან ბოლომდე სტრასბურგის გადაწყვეტილებით შეგვიძლია თუ არა ვაქციოთ იმ წნეხად, რა წნეხის შედეგადაც შევძლებთ რეფორმა გავატაროთ ამ მიმართულებით და უფრო მეტი მტკიცებითი რაღაც იქნება ვიდეო გადაღება იყოს როგორც ისრაელს აქვს და ამერიკის შეერთებულ შტატებს აი ესეთი სპეცოპერაციების დროს უფრო მეტი მტკიცებითი ეს თქვა მასალების მოპოვება დაედოს თვალად სახელმწიფოს აი ეს მაინტერესებს მადლობა დიდი მადლობა თქვენ დარეკვისა და შეკითხვისთვის 2988-327-ია საეთერო ნომერი გისმენთ ვიტყოდი რომ ეს საქმე ალბათ მნიშვნელოვანი არის იმ კუთხით ერთის მხრივ სპეცოპერაციის დაგეგმის ეტაპზე რამდენად ძალიან ბევრჯერ გაუსვა სასამართლო მხაზე იმას რომ არც დაგეგმის ეტაპზე არც მის შემდგომ მიმდინარეობისას მის შემდგომ რაიმე დოკუმენტი არ წარმოგიდგენ რაც იმას ნიშნავს დიდი ალბათობით რომ ან არ არსებობს ან ისეთია რომელიც არ არის გასაზიარებელი ანუ ეს ნაწილი თვითონ ეცრაზმელებს შეიძლება აქ მინდა ერთი დაზუსტა, იმიტომ რომ მეც ვნახე მართაც არაერთხელ შეგხვდება ტექსტში და კითხვა გამიჩნდა ამის არწარდგენის უფლება აქვს სახელმწიფოს? აი ჩვენი მთლიანი დასაბუთება ზუსტად მტკიცების ტვირთან მიმართებით იყო ეს. სახელმწიფოსგან რატომ არ გაძლევთ? სახელმწიფომ განმარტება ამაზე არ გააკეთა და სწორედ ეს არის მტკიცების ტვირთის შეცვლის მთავარი არგუმენტი, რომ ოდესაც ინფორმაცია სრულად სახელმწიფოს ხელშია და მით უმეტეს ოდესაც ის ამ ინფორმაციას არ წარმოადგენს, ეჭვები უნდა ეჭვები იმისა ნამდვილად სახელმწიფოს ვერსია დასაბუთებული თუ
არის თუ არა სახელმწიფოს ევანება ამის მტკიცების ტვირთი. თუმცა სამწუხაროდ სასამართლომ ამ საქმეში ეს არ გააკეთა. ასევე ვიტყვი გარდა მტკიცებულებების გარდა ანგარიშების შედგენისა სპეცოპერატ დაგეგმასთან დაკავშირებით თვითონ სპეცრაზმელების ანგარიშვალდებულების საკითხიც იყო ხაზგასმული ამ გადაწყვეტილებაში. კერძოდ გარდა იმისა რომ გვიან გამოიკითხნენ სასამართლომ ხაზი გაუსვა რომ არსად არ ჩანს რომ მათ წარადგინეს რაიმე ანგარიში სპეცოპერაციის დამთავრების მერე დაუყოვნებლივ იმასთან დაკავშირებით როგორ მიმდინარეობდა ეს სპეცოპერაცია და ანუ ახსნა განმარტება ანგარიში და ასე შემდეგ რაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყისიერად მოხდეს მათი ანგარიშვალდებულების დაყენების საკითხი ესეც არ მოხდა და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია აი ანგარიშვალდებულების კონტექსტში სახელმწიფო საფრთხების სამსახური როგორ ატარებს სპეცოპერაციას და როგორ ხდება შემდეგ ამ საკითხის შესწავლა. ხო, ну, გამოძიების კუთხით უკვე აი ეს დამოუკიდებლობის ნაწილი არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც შესაძლო ეჭმიტანი ბრალდება, ანუ სავარაუდო დამნაშავეების უწება აკეთებს პირველად საგამოძიებო მოქმედებას. ეს არის ისეთი ფუნდამენტური დარღვევა, რომელიც სასამართლომაც თქვა, რომ შემდგომ უკვე შედეგებზე შესაძლოა მთლიან დაისახოს და ეს იყო მთავარია კი აბა რა ხო მთავარი დარღვევა და ანუ ამ კუთხითაც რა თქმა უნდა სტანდარტი არის დასაცავი. ერთ საუბარად კი ბატონო და მსმენელი ყავთ კიდე. ხო, იცით ერთია რომ ნამდვილად ხო ჩვენს სპეცსამსახურებს დიდი გზა აქვს გასავლელი რომ უფრო იცოდნენ ეს ტექნიკა, სტრატეგიები, სტანდარტები ხო თუ როგორია მიმართულებით და ჩვენ ვკითხეთ კიდეც სულს თავის დროზე ხო თუ რა არის ეს ტრენინგები რომელიც გავლილია ვთქვათ იგივე სიცოცხლის უფლებისა და ძალის გამოყენების სტანდარტების და ვთქვათ შესწავლის მიმართულებით. ნუ ისინი ასახელებენ რომ რაღაცა ტიპის ტრენინგები იყო, თუმცა ნამდვილად ძალიან ბევრი სამუშაოა მიმართულებით და ჩვენ ვფიქრობთ რომ ვთქვათ იგივე მინისტრთა კომიტეტის წინაშე როგორც კი ვთქვათ ეს დიდ პალატაში გასაჩივრების და ვთქვათ ყველა სხვა პროცედურა დასრულდება მინისტრთა კომიტეტის წინაშე დავაყენოთ ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები, ზოგადი ღონისძიებების, რომელიც აი ამ ტიპის ინსტიტუციურ რეფორმებს შეუწყობს ხელს, რაზეც ჩვენ მსმენელიც ამბობდა. თუმცა, რაზეც განსაკუთრებულად მინდა ხაზი გაუსვა, ჩვენ სპეცოპერაციების ამბავი საქართველოში ხო განსაკუთრებულად უკავშირდება რაღაცნაირად პანკისის ხეობას, ხო? ჩვენ გვახსოვს იგივე ლაფანყურის ძალიან ძიმე სპეცოპერაცია, რომელზეც სამწუხაროდ სამართლიანობა არ აღსრულდა და შედეგები არ დადგა. მიხვდი იმისა, რომ დაპირებაც იყო, ხო, 2012 წელს რომ ეს მოხდებოდა და თავის დროზე ბატონი უჩანანოაშვილი ძალიან ბევრს მუშაობდა იმისთვის, რომ წინ წასულიყო ეს საქმე, თუმცა დღემდე ჩვენ გამოძიების შედეგები არ ვიცით. იყო სხვა სპეცოპერაციებიც, საპოლიციო სპეცოპერაციები იგივე გუმაშულების წინააღმდეგ, როცა პოლიციამ რეალ ურად ჩაცხრილა ხო იმ სახლში მცხოვრები ადამიანები და ზოგადად პანკიში ეს განცდა არის ძალიან ძლიერი ხო რომ სახელმწიფო მათ უსაფრთხოების თვალეთ უყურებს ნაკლებად ენდობა როცა რაღაც ტიპის დანაშაული ხდება გადამეტებულ ზალას იყენებს ზალის დემონსტრირებას ახდენს და ეს საქმე სწორედ ამ გაგებითაც იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი. კითხვა შეკითხვა მსმენელის ის იყო რომ შეიძლება თუ არა ეს საქმე ვაქციოთ იმ წნეხად რომ რეფორმა გავატაროთ. კი და მეც ჩემ პირველ რიგში ძალიან კარგი კითხვა მეთანხმების სულისკვეთებაზე ნამდვილად შეგვიძლია და შეგვიძლია ისიც თქვათ რომ მაჩალიკაშვილები იყვნენ ისინი და არიან ისინი ვინც თუნდაც პანკისის ხეობიდან აი ამ საკუთარი ტრაგედიისა და საკუთარი მსხვერპლობის შესახებ ალაპარაკდნენ და დარწმუნებული ვარ რომ ერთის მხრივ გამოაფხიზლეთ მათ ხელისუფლება და როცა მომავალში რაღაცა ტიპის ოპერაციებს დაგეგმავენ შესაბამისი უწყებები დარწმუნებული ვარ რომ ისინი ბევრს დაფიქრდებიან მანამდე სანამ ეს აიკეთებენ. მაგრამ აი ეს სისტემური ნაწილი მართლაც საინტერესო იქნებოდა ამაზე მსჯელობის. ხო, ამაზე ხო გიპასუხეთ რომ ჩვენ ვაპირებთ რომ მინისტრთა კომიტეტში ზოგადი რეკომენდაციები რეფორმის ხედვების დავაყენოთ და სწორედ უკვე ევროპის საბჭოს გზით მოვითხოვოთ რეფორმები. მოდი მოვისმინოთ კიდევ ერთი მსმენელია ხაზზე დილამშვიდობისა ბრძანეთ. გამარჯობათ. გამარჯობა. იცით ჩემი დალი ცხოვრობს ამერიკაში და ესეთი რაღაცა თქვა რომ როდესაც პოლიციელი აჩერებს მანქანას იქ საკმარისია იმ ადამიანმა რომელიც მანქანაში ისის ხელი გაანძრიოს და დაუშვათ ჯიბისკენ წაიღოს ხელი. სულ ერთი ორი რაუდებს მას პოლიციელი მას ესვრის
და ეს არის დაშვებული თურმე კანონით. აი ეს მინდოდა მე. მადლობა ზარისთვის. ხა, ეს გადაჭარბებული. ჯერ ერთი მოდი ვთქვა, რომ ამერიკის პოლიცია საუკეთესო პოლიცია არ არის და ძალიან ბევრი წუხილია ამერიკის პოლიციაზე, თუნდაც ჩავკანიან თა უბნებში და გეტოებში. როგორ მუშაობს პოლიცია და მთელი მოძრაობებია, თქო, ამიმართ, არა, ერთი ესრიან, ხა, რამდენი ადამიანი იქნებოდა დახოც ერთი საკითხია. ვთქვათ იქ რაღაცა ეჭვის საფუძველზე რომ რაღაც საფრთხე იქნებოდა კი, მაგრამ შემდგომ ნიშნულოვანი არის გამოძიების ნაწილი. ხო. არა, პირველი უნდა ვთქვათ, რომ როცა არ ნიშნავს, რომ თუნდაც როცა ამერიკაზე ვსაუბრობთ, რომ ამერიკაში ყველაფერი კარგად არის და მითუმეტეს ამ ნაწილში, როცა ძალიან სერიოზულად დგას პოლიციის საკითხი და მოძრაობებია პოლიციის რეფორმის თაობაზე და განსაკუთრებულ ჩავკანიანების მხრიდან. მეორე საკითხი არის, რომ ეს განმარტება არასწორია, იმიტომ რომ სინამდვილეში ამას არ აკეთებს ამერიკის პოლიცია, იმიტომ რომ ყოველთვის როცა ძალის გამოყენება ხდება, უნდა გონივრული ეჭვები არსებობდეს და ეს უნდა მართლდებოდეს ა თქვა სათანადო ინფორმაციით, ფაქტებით და მტკიცებულებებით და ეს არასწორია ასეთი განმარტება და ნამდვილად გადაჭარბებული წარმოდგენა ამაზე. და თემელან მაჩელიკაშვილის შემთხვევაში ხო, ჩვენი მთავარი არგუმენტი ის არის, რომ ის გამო რომ ეს ყო დაგეგმილი სპეცოპერაცია სახელმწიფო შეეძლო პირველ რიგში საერთო სპეცოპერაციის გარაშე მისი დაკავება, თქვა იმ თქვენ გახსოვთ რომ იმ ღამით მეჩეთიდან ბრუნდებოდა სახლში და ნებისმიერ ადგილას შეეძლოთ მისი დაკავება სხვა სიტუაციაში ყოველგვარი ძალის და რეპრესიის ამ მასშტაბის რეპრესიის გამოყენების გარეშე და რაც თავია რადგან იყო დაგეგმილი მათ უნდა გაეზო მათ ქონოდათ მტკიცებულებები იყო თუ არა ის შეერაღებული და ეს უნდა დაედასტურებინათ მე რეაგერ სასამართლოსთვის და გამოძიებისთვის ხო და ჩვენ ვნახეთ რომ ეს ამ საქმეზე გაკეთებული არ იყო ამიტომ ეს სწორედ ეს იყო მე ვფიქრობ აი ეს მომზადებლობა იყო ამგვარი სპეცოპერაციის დაგეგმის და საბოლოოდ შეცდომის დაშვების რისკი კიდე ერთი ამბავი ხაზინა გაუსვა ბატონი ვოლსკი სადღაც ეს თუ თეწულკვენი საუბრობდა იმაზე რომ აი თითქოს ის რომ ჩვენ ვამტკიცებთ რომ სახელმწიფომ განზრახ მოკლა და განზრახ ტერორიზება ხდებოდა არ ვიცი ცოტა ბუნდოვან თქვა ეს და ზუსტად შინ არის ვერ გავიგეთ თუმცა კომენტარებში შემხვდა და ჩვენ არასდროს და არც მაჩალიკაშვილის ოჯახში ოჯახი არასდროს არ ამტკიცებდა რომ თემელან მაჩალიკაშვილი განზრახ მოკლეს და ეს დაგეგმილი იყო მისი მკვლელობა ხო ჩვენ საუბრობდით სწორედ სპეცოპერაციის დაგეგმის დროს დაშვებულ ფუნდამენტურ შეცდომებს და შეუსაბამობაზე ეს სოციალური სტანდარტებით მადლობა ამ განმარტებისთვის და მსმენელი ყავს კიდევ დილო მშვიდობის აბრძანეთ. დილო მშვიდობის მოგესალმებით გადაგდო. გამარჯობა. ისა კალატონა ვაქცინით მე რა შეკითხვა მინდოდა მე რა რომ ამერიკა მაინც ჩვენთვის სამაგალითო ქვეყანაა და აბსოლუტურად დაწყებული ეკონომიკიდან გამთავრებული სამართლებრივი გამი ყველაფერი ჩვენ უნდა მიუბაძოთ და ასეც არის საჭირო მაგრამ აი ახლა ერთ სიტყვაში გატარება რა სამთავროში რომ იცი ამერიკაში კი არ არის აი ნორმალური პოლიცია მარტო ერთ კვირაში ლოს-ანჯელესში სამი პიროვნება მოკლეს მარტო ერთ კვირაში გამორჩილებლობაზე რამე დიდ დანაშაულზე კი არა. ეს რას ხსნის თქვენ? არა, თქვენს იმას მინდა მიუყვე მსჯელობას. არავის არ უნდა ასე ბრმად, არავის არ საკენ არ უნდა მიბაძოთ ეს ცალკე საკითხია, მაგრამ ჩემი იდეოლოგია ხო ეს არის? იდეოლოგია ჩემი რა არის? რას ნიშნავს იდეოლოგია? ჟურნალისტი ვარ და ლაპარაკო. ჩვენ არ როგორ გეკადრება? არა, არ გვინდა ახლა, არ გვინდა ეგეთ საუბარი. სამოყარულო და ნათელი მომავალი იქეთ არის. არა, არა, ასე პრიმიტიულად ამეთერებში არავინ არ მსჯელობს, არავით არ იდეოლოგიებიც და ამით დატვირთული და. არა, ეს რა გაქვს ახლა რას მიჩიცებს ახლა რა? არა, იმას მიჩიცებს. კარგი, თქვენთვის ესეა და კი ბატონო, ეგ არ არის ხა საინტერესო. მე მაინტერესებს თქვენთვის, აი ახლა რასაც ბრძანებთ. საიტაც მიყავს მსჯელობა. რას პასუხობთ ამით? ანუ რა პოზიციას ამყარებთ? არ ხო და ზუსტად ეს მინდა რომ გავაგრძელო. ბძანეთ აბა. პოლიციები დაზღეული არ არის, მითუმეტეს სპეცრაზმერი, როცა არის ესეთი ეჭვი რომ ტერორისტი ჯგუფთან აქვს ურთიერთობა, ეს იმას კი არ ვიძახიმე რომ ის ტერორისტია და რა. როცა ასეთ დავალება აქვს, ხო? არ არის დაზღვეული, ცხადია. დიახ. დაზღვეული არ არის და იქ ყველა მოქმედებაზე ინსპექტორმა უწერია კანონში რომ ის პატარა, მატარა შენიშვალეს კიდე ეჭვზე შეუძლია ლიკვიდაცია გააკეთოს ეჭვმიტანილის და აქედან გამომდინარე ახლა ძიებაში რომ დააბრუნოს ეს საქმე, ხო? და უნდა დააბრუნდეს კიდე საღან ასეთი გადაწყვეტილება მოხდა. აი შედეგს რა შეიძლება ხალბატონი, აი ინტერესებს რომ შედეგი რა იგივე არ დადგება, ის პასუხზე ვიტყვის რომ ძალით მოუკალიო, თუ რა არ ასე და მოდი კიდევ ერთხელ განმარტოთ რა რაღაც რაღაც ნაწილი. დიდი მადლობა. გი пас
პასუხებთ. კი პასუხებთ. დიდი მადლობა ზარისთვის 2988 387-ა ჩვენი საეთერო ნომერი. შეკითხვის ნაწილს რომ გამოვეხმაუროთ. ხო, განწყობის ნაწილის დავტოვოთ მის ნებად. კი, რა თქმა უნდა, უფლება აქვს აბსოლუტურ. კი ბატონო, ანუ შედეგის თვალსაზრისით რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან რომ ძალიან ბევრი რაღაცა გამოძიების პირველივე ეტაპზე დაზიანდა, არის რთული გამოსაკვლევი, თუმცა იყო, ანუ გამოძება დაიხურა ძალიან მალე, მას შემდეგ რაც ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა გავცნობოდით სპეცრაზმანების ჩვენებებს, გამოგვეულინა მათ შორის წინააღმდეგობები, მოგვეთხოვა დამატებით საგამოძიებო მოქმედებები, ამიტომ არის კიდევ რესურსი იმისა, რომ გამოძიების წინაშე დადგეს შესაბამისი მოთხოვნები და სიმართლის დადგენის რაღაცები დაზუსტდეს, ანუ ამის შესაძლებლობას ხედავთ დროის გასვლის მიუხედავად. რა თქმა უნდა, დროის გასვლა ყველაფერს მგონი ამ ბოლო ორ ზარში შეიძლება ვწდები. ჩანდა და მაპატიეთ, ანუ პირველ რიგში მსმენელებმა, ვინც დარეკეთ, ჩანდა ერთგვარი, რა დავარქვა, შეგუება, წარმოდგენა ერთი, რომ სპეცოპერაციის ჩატარებისას რაღაც მე არ ვარ სპეციალისტი ამ ნაწილის და ასე არ ვიცნობ მართალი რომ გითხრათ კანონსა და რეგულაციებს იქნებ სტუმრებო დამეხმაროთ ამ მხრივ ინფორმაციით, რომ რაღაც გადაჭარბებული უფლებები აქვთ სამართალდამცავებს თუ სპეცრაზმის წარმომადგენლებს. არაფერი არ არის, კი სპეციფიკა არის რა თქმა უნდა თავისი, მაგრამ გადა როგორ თქვა, უსაზღრო, გაუკონტროლებელი, ის რომ შემდეგ შეუძლია ვიღაცას რაღაცაზე პასუხი არ აგოს, ან კითხვებზე პასუხი არ მოეთხოვება, ან ინფორმაცია არ უნდა იყოს დეტალიზებული, როგორც დაგეგმვის ნაწილზე, ასევე განხორციელების ნაწილზე, ეს ასე არ არის. იდეოლოგია ვახსენეთ და თუ რამის მჯერა, ხო მესმის თქვენი განწყობა, ჩემს მიმართაც და გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ მე თუ რამის მჯერა, ეს არის ის, რომ მნიშვნელოვანი არის დემოკრატიულ ქვეყანაში, როგორიც გვინდა რომ იყოს, აი ეს ნამდვილად მინდა, საქართველო ანგარიშ ვალდებულება ნებისმიერი სახელმწიფო უწყებისა და სახელმწიფო და საჯარო პირის ანგარიშ ვალდებულება მოქალაქეების წინაშე, ეს დანაშაულის გარეშე. მაგრამ როცა ლაპარაკია უკვე მართსაჯულების ნაწილზე, იქ მეტი არის, ხო? კი, და ერთ დავამატებ, ცოტა გამიგძელოთ. კი, ერთ დავამატებ, გარდა აი ზუსტად ეს ორი ნაწილი არის გამოსაკვეთი, დაგეგმის და კონტროლის ნაწილი, რომელზეც უფრო მაღალ ჩინოსანი პირები არიან პასუხისგებლები პირდაპირ და ამ გარემოებებზეც ცალსახად მითითებულია, რომ არ არის საკმარისად გამოკვლეული, ამიტომ ამ კუთხითაც შესაძლებელი არის გამოძიების გაგრძელება და შედეგის მიღება, თუ რა თქმა უნდა, ეს ამ სურვილს არსებობის შემთხვევაში. და ხო, რაც შეეხება უკვე გასროლის მომენტს, ამაზე არის წინააღმდეგობები და ნუ გამოძება უნდა ეცადოს, რომ გადაეცადოს. არ არის საკმარისი ინფორმაცია. შეიძლება თქვენ თვლით, რომ არც არავინ უნდა დასვას კითხვა ამაზე, მაგრამ როგორ, ხა, რანაირად შემიძლია ვინმე სურვილად არ ჩამითვალოთ, მაგრამ ერთი წამით მაინც წარმოიდგინეთ საკუთარი თავი, საკუთარი ოჯახი, იმავე, ახლა ვიცი ხო ბევრი რასაც გაიფიქრებთ, რასაც იტყვით თქვენთვის და თუ რაღაცა ასე შემდეგ შეიძლება არ დარეკოთ და არ თქვათ, მაგრამ მაინც შეეცადეთ წარმოიდგინოთ თქვენი თავი და თქვენი ოჯახი და ასე რაღაც კითხვები თქვენთვის მნიშვნელოვანი იქნებოდა, რაღაც კითხვებზე, ბევრ კითხვაზე პასუხის მიღება, დარწმუნებული ვარ ამაში. ზარი გოქს კიდევ ერთი ბძანეთ კიდევ. უბრალოდ ამ ნაწილზე, ამ კითხვაზე რაღაც ფაქტებს გავიხსენებ, ანუ პირველ რიგში ამ სიტუაციაში უნდა გავიხსენოთ ის, რომ თემლან მაჩალიკაშვილის პირველი, რომ დაზიანებები აქვს ბალიშს და ლოგინის თავს, რაც ჩვენი წარმოდგენით ამ პროცესში ჩვენ ყავდა სხვა ექსპერტები, ჩართული კრიმინალისტი, სამედიცინო ექსპერტი, მაღალი ალბათობით მან წარმოდგომაც კი ვერ მოახერხა. მეორე საკითხი არის ის, რომ არ ჩანს მათ შორის სპეცრაზმანების განმარტებებში, ჩვენებებში, გამოკითხვებში, რომ გაფრთხილებას ჰქონდა ადგილი, ან რაიმე კომუნიკაცია, ან თემლანის ხრენ რაღაცას თქმას ჰქონდა ადგილი, ხო? ამიტომაც ეს მეორე საკითხია. და კიდევ ერთი ფაქტობრივი გარემოება იყო ის, რომ ჩვენ ასეთი ვერსია გვაქვს, რომ
ეს რაც მას თუ რაღაცაზე შეეშინდა იყო არა თემლენსგან მომდინარე საფრთხე არამედ კარების გაგლეჯვის დროს აი ამ კარების აი ესე შეიყო და გამოქანდა და სავარაუდოდ ამაზე რეაქცია იმიტომ რომ შესულა და გასროლა წამებში მოხდა ხო ამიტომაც ეს დეტალები ძალიან მნიშვნელოვანია და რატომ მეგობრებო ჩვენ ვლაპარაკობთ სიცოცხლის უფლებაზე ამ სიცოცხლის უფლების ესე უგულებელ ყოფა ესე ადვილად მიდგომა ძალიან ძიმია იმიტომ რომ სიცოცხლის უფლებას ადამიანის უფლებათა სტანდარტები იცავს უკიდურესი აუცილებლობის სტანდარტის ის ამბობს რომ მხოლოდ როცა სხვა გზა არ აქვს სახელმწიფოს გამონაკლისი ფაქტორების და მიზეზების არსებობის დროს არის ამის გამოყენება შესაძლებელი ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა მოვეკიდოთ სიცოცხლის უფლებას და აბა სხვას რა ხო სხვას რა ხო და თვითონ ყოველგან ამბობს ევროპული სასამართლოც რომ ეს არის ფუნდამენტური უფლება და ის განსაკუთრებულად კაცრი და ფრთხილია ამ საკითხების დროს მაყურებლის ერთ შეკითხვა ორი წუთი გვაქვს სულ და არ ვიცი რას მოვასწრებ დილამშვიდობის აბა ბძანეთ გამარჯობა გამარჯობა ბძანეთ მოკლედ პირდაპირ შეკითხვა ევროპელები იწუნებენ არსებულ სიტუაციას არა კომპეტენტურად შესრულების გამო უბრალოდ რუსულ დონეზე შესულდა, იმიტომ რომ ჩვენ ამერიკულ ფილმებში, ევროპულ ფილმებში ხდებათ, რომ უშვებენ მომწავლეს, დამაძინებელს, მომწავლეს, გამაპრობებელს და მე შედიან და თუ პიროვნება მანამდე არ არის. ბოდიში, ბოდიში, დრო შეკითხვა თუ შეიძლება და მხოლოდ რა იქნება მაყურებელი კითხობს ქალბატონი, რა იქნება შემდეგი ნაბიჯი, ისევ გასაჩივრება, თქვენ ბრძანეთ დიდ პალატაზე. რა იყო და მოკლედ მინა ის ბოლო წუთ ნახევარი რომ თქვენ მოგცეთ რა იყო ბატონი მალხაზის მოლოდინი და რას მიიღებს ის აი ამ გადაწყვეტილების შემდეგ მის რა თქმა უნდა ჩვენ ყველა ჩვენი ყველას მოლოდინი იყო და მე ხლათ ამ რწმენით ვარ რომ ევროპულ სასამართლოს მეორე მოხლი არსებით ნაწილში უნდა დაედგინა ეს ამაზე რა თქმა უნდა გვაქვს კრიტიკა გულისწყვეტა მაგრამ ვაპირებთ დიდ პალატაში გასაჩერებს და ეს არის კონცეპტუალური საკითხი და ამ საკითხის გასაჩერება მომავალი სხვა საქმეებისთვის არ ამხოლოდ საქართველოს წინააღმდეგ არის მნიშვნელოვანი და თქვენ იცით რომ უკრაინელმა მოსამართლემ განსხვავებული აზრი დაწერა ძალიან საინტერესო და ამიტომაც ესეც რაღაც ტიპის საფუძველს აძლევს თუმცა საბოლოოდ როცა უკვე ძალაში შევა გადაწყვეტილება დიდი პალატის გადაწყვეტილების შემდეგ რა თქმა უნდა ეს არის საქმის ხელახალი გახსნა ხო რომელიც აუცილებლად მოყვება ამ საქმეს და რომელსაც დამონიტორინგებს მინისტრთა კომიტეტი დარწმუნებული ვარ არაერთი წელი რომ გამოძიება იყოს ზედმიწევნითი დამოუკიდებელი მიუკერძოებელი სამართლიანი და ეფექტური და რა თქმა უნდა ზოგადი ღონისძიებები და რაც წინა ძალიან საინტერესო კითხვა დასვა ჩვენმა მსმენელმა რაღაცა ტიპის ზოგადი ხედვები რომელიც სპეცოპერაციების დაგეგმის სპეცრაზმელების გაწვრთნისა და ტრენინგების და ძალის გამოყენების სტანდარტების დახვეწის საკითხს უკავშირდება ჩვენ აი ამ ტიპის ზოგადი რეკომენდაციებსაც წარმოადგენ და იმედი გვაქვს რომ მინისტრთა კომიტეტი ამ პროცესში შემოყვება და ეს საქმე ნამდვილად მომავალში რეფორმის საფუძველიც გახდება. და არავის წინააღმდეგ ეს არ არის სურთ რამეს თქმა. ეს არის სახელმწიფოსთვის, ჩვენთვის, ყველასთვის, იმ სპეცრაზმელებისთვისაც, იმ სამსახურებისთვისაც, რომლებსაც ესახება და ასე შემდეგ. და ასე უნდა მივუდგეთ ყველა საქმეს და საკითხს და კომპლექსურად იმ სპეცრაზმელისთვისაც ადამიანურად ის რაც მოხდა, მთელი ეს მისთვისაც პირადი ტრაგედია იქნება, ხო? ჩვენ რა თქმა უნდა ამას ვხედავთ და რა თქმა უნდა ესე წარმოგვიდგენია, მაგრამ საკითხია იმაზე, რომ სახელმწიფოს აქვს ძალიან ძლიერი ძალაუფლება, ძალიან ბევრი აპარატი ხელში და ის განუხრელად იცავდეს სიცოცხლეს და სხვა ძირეულობებს. და ასეთი დარღვევების განმეორებითობა დაუსჯელობის სინდრომს აჩვენებს საზოგადოებაში, რაც და როგორც გრძნობ ნაწილობრივ შეგუებას, შემგუებლობასაც ძალიან ხო, რა ვიცი, დამფრთხილად უნდა ვიყოთ ჩვენს თავთან შიგნით პირველ რიგში. დიდი მადლობა თამთა მიქელაძე, თამარ სამხარაძე, სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმომადგენლები იყვნენ ჩვენი სტუმრები, ვლაპარაკობდით საქმეზე მაჩალიკაშვილი და სხვა საქართველოს წინააღმდეგ გადაწყვეტილებაზე სტრასბურგის სასამართლოსი.